ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დღეს ბათუმის მერიის იმ პროექტებზე საუბრობდა, რომლებიც არ განხორციელებულა, თუმცა მათზე 3 მილიონ ლარამდე დაიხარჯა. Საიას მიერ მომზადებული კვლევა 2009-2013 წლებში ბათუმის ისტორიული უბნებისა და ტურისტული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროგრამასა და იმ პროექტებს ეხება, როგორიცაა ბათუმში ამბანური კოშკისა და პიაცას მოედნის, ასევე ისტორიული ფორტისა და ოპერის სახლის მშენებლობა. კვლევის ავტორი ამბობს, რომ ამ პროექტის ბიუჯეტი დაწყებიდან დღემდე 27 მილიონ ლარს აჭარბებს. საუბარია შესყიდვების კანონმდებლობაზე, საუბარია კონკრეტულ ტიპის პროექტებზე, როგორიც ალფაბეტური კოშკის შენებლობა, როგორიც არის პიაცას გადახურვა, როგორიც არის საზოგადოებრივი ტუალეტის შენებლობა, ასევე ძველი ბათუმის ტერიტორიაზე და სხვა საკითხები, ასევე პარალელურად კულტურული მემკვიდრეობის თემებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ კონტექსტში. ძალიანად პროგრამის ბიუჯეტი დაწყებიდან დღემდე 27 მილიონ ლარს აჭარბებს და არის ძალიან ბევრი კითხვა იმასთან დაკავშირებით. საიას კვლევაში ნათქვამია, რომ პიაცას მოედნის პროექტის ამბანის კოშკის მშენებლობისა და მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობის მიზნით ბათუმის მერიამ 80 მილიონზე მეტი ლარის ღირებულების სახელმწიფო შესყიდვა, ერთ პირთან მოლაპარაკებისა და გამარტივებული სახელმწიფო შესყიდვის გზით განახორციელა. სხვადასხვა წლებში კი პროგრამის ფარგლებში ბათუმის მერიამ მომსახურებისა და სამუშაოების სახით მილიონობით ლარის ღირებულების არაერთი ისეთი პროექტი შეისყიდა, რომელიც ბოლომდე აღარ განხორციელებულა. ეს კითხები, რაც აი ამ პროცესს ახლდა თან, რომ იყო თუ არა ეს ელიტურ კორუფციასთან დაკავშირებული, ამ კვლევითაც არის აქტუალური სამწუხაროდ და ეს ფიქრობ შესაძლებელია გახდეს სამართალდამცავი ორგანოების შესწავლის საგანი ამ კვლევაში არსებული ინფორმაცია. ბევრი პროექტი, რომელიც მერიამ დაგეგმა და ნახაც გადაიხადა ამაში, დღემდე განუხორციელებელია. ანგარიშის თანახმად, ახალი პროექტების განხორციელებამ ბათუმში არაერთი კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე შენობის განადგურება ან სახეცვლილება განაპირობა. საიას აღმასრულებელი დირექტორის განცხადებით, გამოვლინდა პრობლემები პროცესის გამჭვირვალობასთან დაკავშირებითაც. ასევე აღმოჩნდა, რომ შესყიდვების პროცესი ხარვეზებით მიმდინარეობდა. ეკა ფოფხაძის თქმით, ერთობლიობაში ყოველივე ეს ბათუმის რეაბილიტაციის პროცესის კანონირებასთან დაკავშირებით დიდ ეჭვებს ბადებს. საიას შესაბამის საგამოძიებო ორგანოებს მოუწოდებს ანგარიში მოყვანილი ფაქტებით დაინტერესდეს. 3 მილიონ ლარამდე არის ის თანხები, რომელიც გაიხარჯა განუხორციელებელ პროექტებზე. ასევე პრობლემები იყო გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, კერძოდ ის ინფორმაციები, რაც ამ პროექტის მიმდინარეობასთან იყო დაკავშირებული, არ იყო გამჭვირვალე და მნიშვნელოვანი იყო ის, რომ შესყიდვების პროცესი მიმდინარეობდა საკმაოდ ხარბეზიანად, ყველა შესყიდვა განხორციელდა ერთ-ერთთან მოლაპარაკებით, მაშინ როცა ამის შესაბამისი დასაბუთება არ არსებობდა. ამიტომ ეს ყველაფერი ერთობლიობაში საკმაოდ დიდ ეჭვებს ბადებს ბათუმის რეაბილიტაციის პროცესის კანონიერებასთან დაკავშირებით და ჩვენ მოუწოდებთ შესაბამის ორგანოებს დაინტერესდნენ ამ პროცესით და გამოიძიონ აღნიშნული ის ფაქტები, რომელიც ჩვენ ანგარიში არის მითითებული. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ აუცილებელია ბათუმის მერიის მიერ დაწყებული პროგრამის კომპლექსური შესწავლა და ამ თემით აუდიტის სამსახურის დაინტერესება. აუდიტის სამსახურში კი აცხადებენ, რომ ამ საკითხზე მედიისთვის კომენტარი ხვალ გაკეთდება.